აი ამ ჩრდილოეთ ნახევარსფეროში უსაფრთხოების უზრუნველყოფის ძირითადი ინსტრუმენტი იქამდე იყო შეკავების პოლიტიკა. იქამდე იყო რომ მე ვიარაღდები მაქსიმალურად, შენ იარაღდები მაქსიმალურად და ეს უზრუნველყოფს იმას, რომ ჩვენ შორის ომი არ ხდება. შემდგომ ამას ემატება ბირთვული არსენალი, რაც ქვაკუთხედი ხდება ევროატლანტიკურ სივრცეში შეკავების პოლიტიკისა და ცალსახაა რომ ამ ორ ბლოკს შორის ომი ბირთვულ არმაგედონს გამოიწვევს, შესაბამისად ამ ომს ორივე მხარე თავს ანებებს. შეკავების პოლიტიკა ასე მუშაობს. ცივი ომის დასრულების შემდგომ ნატო თვლის, რომ ბირთვულ და გამალებულ შეიარაღებაზე აქცენტი მოხსნას და გადაიტანოს აქცენტი თანამშრომლობით უსაფრთხოებაზე. ამ კონტექსტში იქმნება რაღაცა სხვადასხვა ფორმატები, EUTO იქმნება როგორც ასეთი ვითარდება თანამშრომლობითი უსაფრთხოების მნიშვნელოვან ფორმატად და ამაში რუსეთი აქტიურად მონაწილეობს.